არც მთლიანად ამ ბრიფინგის არის ის, რომ ვაფასებ თვითმართველობის 100 დღეს, იმიტომ რომ ახალი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებიდან და მასშემდეგ საბამისად ჩვენ ახლა დღეს შევეცდებით ვანახოთ ამ ასაკის დასახელება. სათავო ხელისუფლება ჩვენ გვეუბნებოდა, რომ თვითმართველი ქალაქის სტატუსის გაუქმებით და მუნიციპალიტეტების შეცვლით უნდა დაზოგილიყო ბიუროკრატიული ხარჯები და სწორედ ეს ბიუროკრატიული ხარჯები იყო ერთ-ერთი მთავარი რის გამოც მიიღეს ეს გადაწყვეტილება. თუმცა ფრაქციამ დაასრულა მოკვლევა და აღმოჩნდა, რომ გარდა იმისა, რომ 500 გაიზარდა თანამშრომლები და რეალურად გახდა 2300, ეს არის მთლიანად ქალაქის მერია საკრებულო და ეს არის IT-ები, ანუ წინა წელთან შედარებით გაიზარდა 500-ზე მეტი და ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის ეს დანიშნები დასრულებული და ხელფასებმა ფაქტიურად ამ სამი თვის განმავლობაში შეადგინა 1,900,000 ლარზე მეტი, ანუ ფაქტიურად გადააჭარბა ამ სამი თვის განმავლობაში სახელფასო ფონდმა. ზუგდიდის ბიუჯეტი და სახელფასო ფონდი გაიცა 1,900,000 ლარზე მეტი ლარი და ეს მაშინ, როდესაც სოციალური დაუცველებისთვის ზუგდიდის ბიუჯეტში გათვალისწინებულია მხოლოდ 110,000 ლარი წლიურად და დევნილებისთვის გათვალისწინებულია მხოლოდ 51,000 ლარი. ვაში ბაღის ამზელებს არ მიეცათ იანვრის ხელფასი, მაგ დაგვიანებით გაუფორმეს შეგნებულად ხელშეკრულება 22 იანვარს და მისცეს მხოლოდ 8 დღის ხელფასი. ამით მათ ბიუჯეტში დაზოგეს თანხები. სამაგიეროდ ზუგდიდის საკრებულოში შექმნეს 4 ტექნიკური ფრაქცია და 4 ტექნიკური ფრაქციის რჩენა უჯდება ზუგდიდის ბიუჯეტს და ზუგდიდელებს 150,000 ლარზე მეტი. პარკირებასთან დაკავშირებით და თქვენ გასოთ, რომ იჯარით 10-წლიანი იჯარით გადაეცა თაუნ პარკს ეს და რეალურად იმის გამო, რომ ამ კომპანიას არ აქვს მოწესრიგებული ეს სისტემა, გადახდის, არ აქვს საკასო აპარატები და გადახდის სისტემა არ აქვს მოწესრიგებული, ზუგდიდის ბიუჯეტი კვარტალურად 3 თვეში 71,000-დან 100,000 ლარამდე კარგავს. რეალურად ეს თანხა შესაძლებელი იყო და ჩვენი ინიციატივა იყო გამოყენებული ყოფილიყო იმისთვის, რომ ზუგდიდში განახლებული იყო მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც რეალურად არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. გაიზარდა თანამშრომლების რაოდენობა, მინდა გითხრათ, რომ გაერთიანების შედეგად 61 ადამიანი დარჩა მერიაში გარეთ და სადღაც 50,000-მდე ზუსტად ციფრი არ ვიცი, შემცირდა IP-ების თანამშრომელთა რაოდენობა, ასე რომ არასდროს ინფორმაცია გააჩნია ქალბატონ ანის. რო შევადაროთ ბატონო ლაშა, იმიტომ რომ თუ შაშან 1200 ადამიანი იყო. არასდროს ინფორმაცია. განსხვავებული ციფრია ბატონო ლაშა, თუ შევადაროთ ანალოგიურ პერიოდს, მაგრამ თუ წლის ბოლოს სხვადასხვა. გამოდის, რომ წლის განმავლობაში გაიზარდა 500 ადამიანი. წინ ოფიციალურად მერიის გვერდზე გამოთავსეთ თანამშრომელთა რაოდენობა რა იყო მანამდე გაერთიანებამდე და რა არის დღეს გაერთიანების შემდეგ. ესე რომ ციფრები შეგვიძლია დაიღოთ ოფიციალური ჩვენი გვერდით. ფინანსური ინფორმაცია გააჩნია ქალბატონ ანის და ჯობია რომ გადაამოწმოს და მე ის ციფრებზე ესე ილაპარაკოს. თაუნპარკმა დაგვიანებით შემოიტანა ძირითადი თანხა, რაც ხელშეკრულებით იყო კვარტალური გათვალისწინებული და ჯარიმებით შემოტანილი აქვს. მეორე კვარტლის თანხაზე ჩვენ წერილიც გავუზავნეთ, რომ დროზე შემოიტანოს. ხელშეკრულების თანახმად ეკისრება ჯარიმები და ძირითად ჯარიმის თანხას მეორე კვარტლისას გადაიხდეს. თუ არ გადაიხდეს, ხელშეკრულება გამოდგება.